შენთან ლაპარაკი მინდა სერიოზულად. შეგიძლია სერიოზულად თუ დამელაპარაკო? კაი, წამო. აი, რომ ჩმორმა გამოგიშვა? არც ემოსო, ჰა? არა. არავის არ გამოუშვივარ. აბა? ჯეკო, ჩემი შეყვარებულია. და შენ რაც არ უნდა მთელი სკოლის ბიჭები ცემო, მაინც არ მეყვარები. რატო? იმიტომ. შენ გიყვარს ნათია? რა შეეცით ამ ნათიას ყლეზე მკიდია რა, აჯვი რამდენიც გინდა კიდე რა. რა შუაშია? არ გესმის ასაც გელაპარაკები თუ არ გინდა რომ გაიგო? მე ხო? ყველაფერი მესმის ძალიან კარგად. მერე? რა იყო, ბიჭო, გააჯვით, რას იყურებით აქ ესე? რა მერე, თუ არ გიყვარდი, ან რა პიცაზე მომყვებოდი, ან კიდე რა სასეირნოდ მოდიოდი ჩემთან ერთად, ე? უბრალოდ წამოყევი მეგობრულად, არ შეიძლება? მომისმინე, მეგობრულად, ხო? წაიყვანე ბებია შენი სასეირნოდ, გასაგებია? და მიგაყოლებ მყლეს კიდე რა. და შენ თუ გონია რომ ეს ყველაფერი შენ გამოხდება, ძალიან ცდები, გასაგებია? ის სირი საცემია და იცემება. შენ კიდე, ხო? შენი ტირილით ვერავის ვერ უშველი საერთოდ.